მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დღეს მე ვიღებ Need for Speed-ს, როგორც დაგპირდეთ მეორე ვიდეოა. Და მოკლედ, მოდი გავაგრძელოთ ჩვენ Need for Speed-ით, მისები გავაკეთო დღეს და ვეც შევეცდები რომ გამხიარულოთ ჩემი Need for Speed-ით, იმედია მოგეწონებათ, ალბათ მოდი დავწყოთ. აი, მოდი ახლა ჯერ შევიდეთ რა თქმა უნდა იმში, მესჯებში და Okay, that got my attention. I'm changing it up a bit with the time. აი, ეს მისე პირველია. Да, вот. Мне кое-где дрова ро გადავიღო მე Need for Speed-ის ვიდეო, Jumper GT-ა გადავიღე. Да, давай, ра. Так. All right, you know what to do. А, давай, ха. Раз метрис. Ладно, давай. ახალ ლეველის გადავედი ძალიან კარგი. ლეველები გვემოტება რა. ძალიან გამგვიდება. გამგვიდება. აი. შეგი. Success გამგვივიდა. ძალიან კარგი. მეenela მე ვაუბროებ. მე ტუნინგსაც გადავიღებ ზოგიერთი მანქანის. ერთი ისა Lamborghini მინდა ვიყიდო ასე რომ ვაუბროებ. მოდი ახლა მეორე რაღაც გავაკეთო. მეორე გავაკეთო. მოცი ჯერმას მოვსვი. Total buzz, right? Can't stop now. There's a meet a few blocks away. We should hit that up too. See you there. I'm not doing it. I'm not doing it. Hey, man. All this heat out there is making my life difficult. I'm going to try one last shred and then I'm calling it a night. Let's meet up and do this. See you soon, man. Okay. დავიწყოთ. დავიწყოთ. So, here you are. All right, big man. Let's do this. Okay. Okay. Thank you.
Кай. Эсэги. Абромыл чавтут киде. А, ади дега. Оди эскаут. Да, дагам шидебе тамис. Карги, ძალიანც карги. Эсэги. Хей дауни та даут. Эсэ ци сари, хола. Мен мкони. Не ту спати марта исари. Кого? Камень. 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 Камень.
Sahil. No, Sahil. Ესე იგი, მეგობრებო, თუ მოგიწონათ დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. Უბრალოდ ერთ რაღაცას გეტყვით, რომ თუ გინდა თუ giveaway-ში. ხო, რა ჩუქნა, რა თქოს, giveaway-ში მოაწყება მიიღოთ. თავარი არის, რომ გამოიწეროთ არხი. Giveaway დაიწყება როგორც კი ახალ 185 გამოწერზე. ასე რომ არ დაგავიწეროთ 185 გამოწერზე როგორც კი ახალ თამაშდება მაუსი, ორი ძალიან მაგარი gaming mouse-ი, ნატურები უყანია გვერდზე. ძალიან მაგარია, აი ყველგან უყენია რა. ძალიან მაგარი მაუსია. და ასე რომ ესე იგი დაიმახსოვრეთ, ეხლა ვარ 185 გამოწერზე. და თუ ავედი 185 გამოწერზე, ხო? სულ 10 გამოწერი მაკლია. Giveaway-ს გავაკეთებ და პასუხები იქნება სულ რაღაც როგორც კი ავალა 185 გამოწერზე გავაკეთებ იმას giveaway-ს, ხო? პასუხები იქნება ალბათ 10 დღეში. ასე რომ მომზადეთ, ამიყვანეთ 185 გამოწერზე და giveaway-ც იქნება. ასე რომ კარგად იყავით, იმედია მოგეწონათ და გამოიწერეთ ჩემი არხი. აბა კარგად იყავით.